კალიგრაფი ტაუერი, ერთ-ერთი მასშტაბური და სისტემური მშენებლობა ქალაქ ბათუმში, სადაც განთავსდება საერთაშორისო ბრენდის სასტუმრო ჰილტონი. ჩვენი საინჟინო გუნდით ვახორციელებთ სამონტაჟო სამუშაოებს ავტომატური წყლითქრობის მიმართულებით. შენობა ნაგებობის მოცულობიდან და ფუნქციიდან გამომდინარე უმნიშვნელოვანესი იყო ზუსტად გამოგვეთვალა მასალათა ერთობლიობა, მიგვიღო შესაბამისი საინჟინრო გადაწყვეტილება დიდი სისტემით სწორად ფუნქციონირებისთვის. მნიშვნელოვანია გამოვყოთ პროდუქციის ხარისხი, რომელიც სერტიფიცირებულია და აღიარებულია საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად. Eld Building-ი L+-ისთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტი. გუნდის ერთობლივი მუშაობის შედეგად შეიქმნა ოპტიმალური არსებულ სახანძრო ნორმებთან შესაბამისობაში მოყვანილი საინჟინრო პროექტი, რაც საბოლოოდ იძლევა უპირატესობას დროულად დაგეგმო ბიუჯეტი და სწორად გათვალო მშენებლობის შიდა სივრცეების გეგმარება.